ახალგაზრდობა პიროვნული განვითარების ინსტრუმენტია. ახალგაზრდული საქმიანობა დაკავშირებულია სოციალურ, კულტურულ და პოლიტიკურ საქმიანობასთან. რას ფიქრობს საქართველოს ახალგაზრდობა მიმდინარე მოვლენებზე და როგორია მათი გადაჭრის გზები? მოგესალმებით, გაგუცანით. ლიანა, ალიევა, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით. გული, ათაბაგოვი, ამჯერად სწავლობ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში და წარმოადგენ ისტორიკოს თალიკას. როგორ შეაფასებით 21 საუკუნეში ამს? ზოგადად ამ დროისთვის წარმოუდგენელია ეს ჩვენთვის, რადგან ყველაფერი ცნობიერებთ, რომ იერაკეთ ბრძოლა ვერავის ვერ მოუტანს კარგ შედეგს. ამასთანავე თავისი მხრივ ოკუპანტი რუსეთიც რაღაცა დიდ ზეგავლენას იგრძნობს, რადგან სოფლიოც მასზე ზეგავლენას ახდენს, ხვდება ამ ყველაფერს, ხედავს და ანუ რად დაუჯდება ეს ყველაფერი, ამას ჩვენ ვხედავთ კიდევაც. მაშინ როდესაც უნდა მიდიოდეს გონებით ბრძოლა, გადავდივართ ანუ იარაღზე და ამას ეწირება ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე, ბევრი ადამიანის ოცნებების ეღება ბოლო, ვეღარ ახორციელებენ ყველაფერს რაც სურდათ და მოკლედ გადაიზარდება ეს ისეთ რაღაცად, რაც გამოუწორებელი შეიძლება გახდეს შემდეგ. როგორ ფიქრობ, შეეძლო თუ არა დიპლომატიურ მოლაპარაკებებს, რომ გამოერიცხა ეს ომი? მოგეხსენებათ, რუსეთი წლებია, საუკუნეებია აწარმოებს ასეთ ლოკალურ ომებს და ვფიქრობ, რომ იქნებოდა შეუძლებელი და ერთადერთი მეტნაკლებად შედეგის მომტანი იქნებოდა მისთვის სანქციების დაწესება. მოგეხსენებათ, ამას მოყვა ჯაჭვური რეაქცია, ანუ მსოფლიო წავიდა მის წინააღმდეგ. პრემიერ ღარიბაშვილმა გააკეთა განაცხადი, რომ სანქციებს არ შეუერთდება. თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით როგორია? აქ უკვე ორად გაიყო, მოგეხსენებათ, მთავრობა და ქართველი ხალხი. და ხალხის გაღიზიანება რამ გამოიწვია ეგეც მოთხოვნით? ხალხის გაღიზიანებამ გამოიწვია ის, რომ მთავრობა არ დაუდგა გვერდით, არ გამოუცხადა მხარდაჭერა უკრაინას, მაშინ როდესაც უკრაინა იყო ჩვენს გვერდით 2008 წელს. ზუსტად ამან გამოიწვია გაღიზიანება. ასევე ახალგაზრდა თაობის განწყობა რუსეთის მიმართ, მოგეხსენებათ, კარგად იცით. და ხომ ვერ ჩავთვლით, რომ შეიძლება პრემიერმა ძალიან სწორი განცხადება გააკეთა, მაგრამ საზოგადოებამ გაიგოს ხონაირად? არა, ანუ ამის მაგალითად შემიძლია მოიყვანო, აი ჩვენი მეგობარი ქვეყანა აზერბაიჯანი. არანაკლები ტერიტორიული პრობლემა აქვს მასაც, ყარაბაღი, თუმცა აწვდის საწვავს, გააგზავნა ჯარი და გამოაცხადა ნათლად, რომ მე მხარს გიჭერთ თქვენ. აი ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაზე ვსაუბრობდით და რომ გითხრათ, პოლიტიკაში ერთ სიტყვას აქვს თუ არა მნიშვნელობა და შეუძლია თუ არა რომ მოქალაქეების ცნობიერება მთლიანად შეცვალოს? ნათელი გახადა ამ ყველაფერმა ღარიბაშვილის ასეთი გამოსვლა, რადგან მან მხოლოდ ერთი სიტყვა თქვა, რომ არ დაუჭერდა სანქციებით მხარს რუსეთს და შესაბამისად ამან გამოიწვია საქართველოს მხრიდან ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება. და შესაბამისად დავინახეთ ყველამ, რომ ამას შეიძლება, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკოსისგან ის მსგავს სიტყვებს, შეიძლება ხალხი მიიყვანოს ძალიან ცუდ რაღაც ნაბიჯამდე და შესაბამისად არ მოყვეს დადებითი რეაქცია. შეიძლება სხვა სიტყვებით შეეცვალა, უბრალოდ შეიძლება ვერც მოურგო ის სათანადო სიტყვები თავის სათქმელს და გამოუვიდა ისე, რომ გამოიწვია შემდეგ ხალხისგან ასეთი ცუდი დამოკიდებულება. შეიძლება გვსმენია ახალგაზრდებისგან ფრაზა, რომ არ ვერევით. თქვენი აზრით, სწორი მიდგომა? არ ვერევით? დიახ. ანუ ახალგაზრდები ხო ამბობენ, რომ არ ვერევი, პოლიტიკა არ მაინტერესებს და მსგავს, რომ ანუ როგორ და... არ, მე მეგონა თვითონ ძალას რაიმეს არ ვერევი. დიახ, ეს ასე იყო დღევანდელ დღემდე, თუმცა მხარდაჭერის აქციაზე მისულების უმეტესობა იყო ახალგაზრდა. ესე იგი, რაღაც დონეზე მათ აინტერესებთ პოლიტიკას. ზოგადად, როდესაც ჩვენ თუ არ ამოვიღებთ ახალგაზრდები ხმას, მაშინ ჩვენს მაგივრად ისაუბრებს ის პოლიტიკოსი, რომელიც შეარცხვეს მაშინ ერს. და თუ ადრე ნაცარს გვაყრიდნენ ისე, რომ ვერ ხედავდით, ახლა უკვე ღიად გამოდიან და ჩვენს სათქმელს ამბობენ საპირისპიროდ. და აქ ნაგავდნენ, რომ ჩვენც გვექმნება რაღაც ისეთი
მიდგომა, რომ ამაზე ხმა უნდა ამოიღოთ. ზოგადად დრო მოიტანა ისეთი მომენტი, რომ საჭირო გახადა ახალგაზრდების უფრო აქტიური ჩართულობა ამ საკითხებთან მიმართებაში, რადგან ჩვენ გვირცხვენენ, ასე რომ ვთქვათ, ერს. საბედნიეროდ მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ცდილობს ჩაერთოს და ეს მეტყოთ სასახარულოა ჩვენ ქვეყნისთვის და ზოგადად ყოველთვის განვითარებისთვის. აი, ვიცით ყველამ, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს უკრაინის მხარდასაჭერი აქციები. Და ძალიან ბევრი იძახის იმასაც, რომ ეს უკრაინის მხარდასაჭერი აქციები გააღიზიანებს პუტინსო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მისაღებია ეს არ გაღიზიანების პოლიტიკა? მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო დაასუსტებს ინტერესს. ეს აქციები? კი, ნამდვილად. ეს არ ხდება მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში მიმდინარეობს ეს მხარდაჭერის აქციები და მთელ მსოფლიოს რუსეთი ვერ მოირევა და იმიტომ რომ გვსმენია ისინიც, რომ ხალხი აქციაზე იმიტომ არ გადის, რომ ეშინია თქვა რუსეთი ისევ თავს არ დაგვესხას როგორც 2008-ში. ანუ რუსეთი ვაშინ თავს ვერ დაესხმება ამ დიდ ქვეყანას, ხო? იმიტომ რომ მარტო ჩვენ არ ვართ გამოსულები აქციაზე, ჩვენ გვერდით გვიდგას ძალიან ბევრი ქვეყანა და შესაბამისად მარტო არ გვერცნობთ თავს. Да, кетан гокс დიდი მხარდაჭერა. ზოგადად ვიღაცა მაიცუდა გამოვიდეს და აგრძნობინოს პუტინს, რომ სამყარო მის გარშემო არტრიალებს და უნდა დაჟოშმინდეს, ასე რომ ვთქვათ. Да თუ დაესიზმრება ერთ ღამეს, რომ უნდა ადგეს და მეორე დღეს უკრაინა დაიპყროს, ამის წინააღმდეგ გაუდგება მთელი ევროპა და ზოგადად მთელი სოფლიო, რადგან არაკეთებს იმას, რაც არის სწორი. აი, რას მიმართავდით საქართველოს ახალგაზრდებს? Мы ვფიქრობ, რომ უნდა შეინერჩუნონ ის გზა, რომელსაც ახლა ადგენენ, უნდა გამოვიდნენ კვლავ აქციებზე, უნდა მოაწყონ პატარა ისეთი აქციები, რომელსაც თვითონ უნივერსიტეტებიც კი წარმართავენ, რადგან ჩვენ გქონდა ამას წინათ ეს აქციები სოხუმის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით და ისტორიკოს თალიკესთან თანამშრომლობით და შესაბამისად ეს ტემპი არ უნდა დავაგდოთ. რადგან ამას ხედავს უკრაინა და გვიფასებს. და ანუ ზენასკმა თვითონვე განაცხადა, რომ მოწონს ასეთი დამოკიდებულება და მან ზოგადად აღიარა და დაინახა. და შესაბამისად ჩვენც გვაქვს რაღაც იმის მოტივაცია, რომ ტემპი არ დავაგდოთ და კვლავ ასე გავაგრძელოთ. საბოლოოდ, თქვენი აზრით, სად არის ამ პრობლემის გახსნის გასაღები? რუსეთის წინააღმდეგ ძალების გაერთიანებით. ხედავთ, რომ რუსეთს ეწურება რესურსები. სამხედროც, ტექნიკაც, საკვები, ყველანაირი ის რესურსი ეწურება და ეს უფრო გვაიმედებს, რომ მიყვეთ იმ გზას, რომელსაც ვარგავართ. მოვიდეთ რა, რომ დავაფიქსროთ თავისუფალი სიტყვა. ამიტომ გიწევს თავისუფალ სიტყვაში. ჩვენი კარი თქვენთვის მუდამ ღია. ეს გადაცემა თავისუფალი სიტყვა. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ცაციც და მარიამ მულაძე გახლავართ. ერთხელ კიდე გამოუცხადებთ უკრაინას სოლიდარობას, ჩვენ გავართ მის გვერდით და მართლაც არა ომს. მადლობა გიხდით ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის და წარმატებები. მადლობა თქვენ.